ბატონო მოსამართლე, თქვენ რა უფრო გაინტერესებთ? როგორ მოკლა ამ პირუტყმა გოგარაჩათუ? ჩემი არჩევანი. დაზარალებულის მკვლელობის მოტივი მოწმელალიაშვილო. გოგარაჩა დაზარალებული არ არის. გოგარაჩა მკვდარია. რისთვის მოხვედი მურტალო? ამას მე მეკითხები? მე და ინგას ერთმანეთი გიყვარს. მართლა? ძალიან, ძალიან გიყვართ? მურტალო, დადე იარაღი და წადი. მარტო ჩემი თუ შენიც? ორთავე. ორკილები თუ გაქვს თან მომეცი. ბარე მიმათაც დავიდებ და მილიციაში წამოყვები. შე რომ ჭკუა კონდეს ასეც მოიქცევი. გუგარაჩა გესური. ვერ მესრი მურტალო. შე რომ მე მომკლა დაგხვრედე. არა გუგარაჩა. ის სისხლის სამართლის კოდექსი შე რომ გონია რომ მარტო შენიც? მეც ალილუიასავით სულ გაზეპირებული მაქვს. მე დღეს შენ ეჭვიანობის ნიადაგზე მოკლა და ბევრი ხუთიან რვა წელი მომცე. სულ ეგახარ, შენი ნაბოზარი სული მეტი არ აღირს. მეც მომკალე, თხოვინე. არა გენაცვალე, შენთვის სიკვდილი ახლა ბაირამობა, ამისთვის კი წამება. შენ დიდხანს, ძალიან დიდხანს უნდა იცოცხლო ვიდრე არ დალპები. ახია ჩემზე. ახია. ჩვენ საქმეში შე რომ იაღლიში მოგივიდა ეგეთი აღლიში არ მოდის. და იცი რატო მოგივიდა ეგ იაღლიში? იმიტომ რომ პროფესიონალი არ ხარ. ჰარიფი ხარ და კახპამ დაგაბა. რატომ თქვა კუკარაჩამ ახია ჩემზეო და რა იაღლიზე ელაპარაკებოდა ბრალდებული? საქმე იმაშია ბატონო მოსამართლე, რომ ამ ერთი წლის წინათ კუკარაჩამ ეს მათხოვარი ჩემ სახლში დაიჭირა. და ჩემი თხოვნით გაუშვა. როგორ? თქვენ არ იცნობდით კუკარაჩას, ბატონო მოსამართლე. არ იცნობდით კუკარაჩას. თუ გახსოვს კუკარაჩა მე გაგაფრთხილე. ჩემი ჯერიც მომამეთქი. და აჰა, დადგა. არ მომკლა მურტალო.